კიბო არის, როდესაც უჯრედი, რომელიც უნდა იყოს სისტემის ნაწილი მთლიანად, ეს უჯრედი ამბობს უარს. ამბობს უარს, რომ მოემსახუროს სისტემას და ხდება ეგოისტი. ნუ გლეხურად ეგრეა რა. კი, ზუსტად. მაგრამ ამავე დროს ამ ეგოისტ უჯრედს იმუნური სისტემა უნდა შეამჩნიოს იდეაში და განადგუროს ის, იმიტომ სისტემის წინააღმდეგ მიდის. მაგრამ იმუნური სისტემა არის შესუსტებული და ვერ ერევა ამ უჯრედს. აი ეს არის კიბო. ნახე, მან შემოდის ორი რაღაცა და ეს გაბორ მათეს და კრასილნიკოვის ნარევ იდეას ვამბობ, რომ ჩვენი იმუნური სისტემა სუსტდება სტრესით. ანუ სტრესი არის მთავარი ფაქტორი, რის გამოც ითრგუნება იმუნური სისტემა. და ჩვენ ხო მუდმივ სტრესში ვცხოვრობთ. განსაკუთრებით დუერები. ანუ დუერი ცხოვრობს სტრესში. მე ვიტყოდი, რომ სტრეს ედიქტები. კი, და თან რა იცი? ჩვეულებრივ აი სტრესი გვჭირდება იმისთვის, რომ ვიცხოვროთ, იმიტომ რომ აი როგორც ნარკოტიკი ისეთი რაღაცა ხდება ჩვენთვის რა. ცალსახად. იმიტომ რომ შეხედე სტრესის დროს იცი როდის ვკაიფობდი ყველაზე მაგრა? აი ეთერში რო უნდა შევსულიყავი და რაღაცა ბოლო წუთებში მქონდა გასაკეთებელი. იმიტომ რომ ადრენალინია. ხო. თავად სტრესში კი არ არის პრობლემა. ანუ სტრესს აქვს ფაზები. ხო. ანუ რო იწევს სტრესი, მერე უნდა ჩამოვიდეს სტრესი, სტრესის დონე ორგანიზმში. მაგრამ ჩვენ იმდენ სტრესს ვქმნით ერთდროულად, ორგანიზმი სტრესიდან გამოსვლას ვეღარ ასწრებს..